ტელეკომპანია მაესტროს შენობაში ამ წუთებში ორივე დაპირისპირებული მხარეა შესული. ერთ სართულზე ეროსი კიწმარიშვილი და მისი მხარდამჭერები არიან, სხვა სართულზე კი მამუკა ღლონტი და ტელეკომპანიის ის თანამშრომლები, რომლებიც დილიდან შენობაში ვერ შედიოდნენ. ორივე მხარე ტელეკომპანიაში მიმდინარე მოვლენებზე სხვადასხვა განცხადებებს აკეთებს. ეროსი კიწმარიშვილი მამუკა ღლონტს შენობაში უკანონოდ ყოფნაში ადანაშაულებს, ღლონტი და ჟურნალისტები კი იურისტებთან კონსულტაციებს გადიან და კიწმარიშვილის წინააღმდეგ სარჩელის შეტანას გეგმავენ. უფრო დეტალურად ამ განცხადებებს და ტელეკომპანიასთან შექმნილ მდგომარეობას ბექამ ჭედლიშვილი გაგვაცნობს. დიახ, შეიძლება ითქვას, რომ ყველა ჟურნალისტი და ასევე მაესტროს თანამშრომლები შევიდნენ მაესტროს შენობაში და ისინი უკვე შიგნით იმყოფებიან. თავად ჟურნალისტები აცხადებენ, რომ მათ პრობლემა აღარ ექნებათ შენობაში შესვლაზე, ასევე შენობაში რჩებიან ეროსი კიწმარიშვილი და მამუკა ღლონტი. ცოტა ხნის წინ ეროსი კიწმარიშვილმა გააკეთა ოფიციალური განცხადება პრესასთან, როგორც მან განაცხადა, ის კატეგორიულად მოითხოვს, რომ მამუკა ღლონტმა დატოვოს შენობა და ის აცხადებს, რომ ის არის უკანონოდ შეჭრილი შენობაში. ამავე ამ განცხადებას ტელევიზიით პასუხობს მამუკა ღლონტი და მამუკა ღლონტიც ეროსი კიწმარიშვილს ზუსტად ამავე ბრალდებას უყენებს. ჩვენ ჩავწერეთ ასევე კომენტარები და როგორც ამ კომენტარებიდან ირკვევა სავარაუდოდ ის დაპირისპირება, რომელიც ამ მხარეებს შორის დაიწყო, ეს არის ფინანსური პრობლემების გამო. ტელეკომპანიის მმართველსა და თქვენ შორის დაპირისპირის ფული. მე არ შემიძლია კონკრეტულად ვილაპარაკო. ეს შეიძლება იყოს ივანიშვილის, ეს შეიძლება იყოს გოგელიას, ეს შეიძლება იყოს რაღაც სხვა მოლოდინები, რომელიც ამ ადამიანებს გაუჩნდათ. რა თქმა უნდა, ეროსი კიწმარიშვილის რესურსი 4,5 მილიონი იმასთან შედარებით, რაც შეიძლება მათ ჰქონდეთ სხვა მიმართულებით, არის ძალიან სერიოზული ცდუნების საფუძველი, მაგრამ კიდევ ერთხელ ხას უსვავ. მე აქედან გავალ 2012 წლის 1 დეკემბერს. მე აქედან ეს სასამართლო ეს კიდევ ერთხელ მათი უფლება არ არის. ეს არის დავის საგანი, ამ წუთში მე ვახორციელებ ჩემ უფლებას და აქედან მაუწყებლობა გაგრძელდება იმ ფორმით, რა ფორმითაც უნდა გაგრძელდეს და ვერანაირი პოლიტიკური განცხადებები და ისტერია მე ვერ შემაცვლევინებს ამ პოზიციას. დაახლოებით 8 წუთებზე აქ მას დახვდა ჩვენი მორიგე თანამშრომელი, მაესტროს ერთ-ერთი დამფუძნებელი, რომელზეც ესეთი ბრძანებაც კი გადააგდეთ ღობიდანო. შემდეგ ჩვენ გამოვიძახეთ საპატრულო პოლიცია, მინდა გავაკეთო შემდეგ განცხადება. დამფუძნებლების 100%-ის სახელით ვაცხადებ, რომ კონტრაქტი ეროსი კიწმარიშვილთან შეწყვეტილია, მის კომპანიასთან შეწყვეტილია. მე ვიმყოფები ჩემს საკუთრებაში, რასაც ქვია ტელეკომპანია მაესტრო და ვახორციელებ იმ უფლება მოვალეობას, რაც მე მონიჭებული მაქვს. ისეთი ყაჩაღები და ბანდიტები, როგორც არის ეროსი კიწმარიშვილი, რაც გააკეთა მან დღეს იმის შემდეგ, მათი ადგილი არ არის ამ ტელეკომპანიაში, არც მართვის კომპანიაში და არც ამ ტელეკომპანიაში. დილდა ტელეკომპანია მაესტროსთან იმყოფებიან ასევე სამართალდამცველები, პოლიციელები აქ იცავენ უსაფრთხოებას და იმას, რომ არ მოხდეს მხარეებს შორის დაპირისპირება. რამდენიმე წუთის წინ ჩვენთან კომენტარი სამართალდამცველებმა გააკეთეს. საპატრულო პოლიციის დეპარტამენტში შემოვიდა შეტყობინება ტელეკომპანია მაესტროდან. ყოველივე აქედან გამომდინარე ადგილზე გამოცხადდა საპატრულო პოლიციის შესაბამისი სამსახური. ჩვენი აქ ყოფნის მიზანს წარმოადგენს, ერთადერთ მიზანს წარმოადგენს, რომ მხარეებს შორის არ მოხდეს კონფლიქტი, ფიზიკური შეხლა-შემოხლა და სიტუაციის დაძაბვა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დაპირისპირებული მხარეები ამ დროისთვის იმყოფებიან მაესტროს ოფისში, ტელეკომპანიის შენობაში და ასევე აქ არიან ისევ შეკრებილი თავად მაესტროს თანამშრომლების ნაწილი, რომლებიც უკვე თავიანთი სურვილით იმყოფებიან გარეთ. აქვე დილიდან მოვიდნენ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები და ისინი დილიდან სხვადასხვა განცხადებებს აკეთებენ.